მაშენებელნი, გაცოცხლებული ამბავი. ანიმაცია შექმნა და დააღმოვანა გაბრიელ ლაგვილავამ. ძაღლი და მამალი დაჯმობილდნენ. მოდი სოფელი ავაშენოთო, უთხრა მამალმა. როგორ ავაშენოთ? შენ იყეფე, მე ვიყივლებ და აშენდებაო. წავიდნენ ტყეში. ძაღლმა ყეფა დაიწყო და გაეძივა. მამალი ხეზე ახტა და ყივილი დაიწყო. მელას ხმა მოესმა. მოვიდა და მამალს ჰკითხა: მან რას აკეთებ მამალო? სოფელს ვაშენებ. ჩამოდი სახლის წალაკი მომიზომე. მამალ სახლისი მან წევს გააღვიძე, ეგ მოგიზომავს. ადექი სახლის ადგილი მინდა. დაჩექვა და კუდი მოაგრიჯა. წავიდა დაკოდილი, გაგლეჯილი და ნათრევი მელა გორაზე. გადმოდგა და დაუძახა: მე ხომ ჩემი ჭკუისა დამემართა, მაგრამ თუ თქვენ მაგ საქმით სოფელი ააშენოთ, თქვენც შეიტყობთ..